ჯობია, ჯობია, გავასწრეთ კულტურის სიახლეები ფრონტლაინ კლუბში. ამერიკელი ჟურნალისტის თომას გოლცის წიგნის საქართველოს პრეზენტაცია გამართა ქართული აუდიტორიის წინაშე. წიგნის დასადგენად ამერიკის შეერთებული შტატებიდან ავტორი თომას გოლცი და მთარგმნელი გიორგი ქოიავა სპეციალურად ჩამოვიდნენ. თომას გოლცმა თავიდან ბოლომდე გაიარა ქართული ჯოჯოხეთის ჭყალებში ყველა რკალი 1992 წლიდან 2008 წლამდე, ომიდან ომამდე და შეულამაზებლად ასახა ნანახი და განცდილი. პრეზენტაციის შემდეგ თომას გოლცი საქართველოს ისტორიული ასპექტების შესახებ საგანგებო ლექციის ჩატარებასაც გეგმავს. აღნიშნული ლექცია მან პირველად 2009 წელს პრინსტონის უნივერსიტეტში ამერიკელი სტუდენტებისათვის წაიკითხა. როდესაც წიგნზე დავიწყე მუშაობა საქართველოს შესახებ, არაფერი ვიცოდი. თქვენ ქვეყანასთან ჩემი შეხება მაშინ მოხდა, როცა ზუიად გამსახურდიასთან ინტერვიუ ჩასაწერა ჩამოვედი. წიგნის 50% აფხაზეთია. დანარჩენ ნაწილში კი აღწერილია 90-იანი წლების შავბნელი საქართველო და სამოქალაქო ომი. გამართობა არტანაჯი, თომას გოლცის წიგნით დაახლოებით ერთი წლის წინ დაინტერესდა, იმიტომ რომ საკმაოდ იშვიათი მოვლენაა, როდესაც ამერიკელი ჟურნალისტი ასე დეტალურად ასახავს საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს პერიოდს 90-იან წლებში.